მოგესალმებით. Ამ ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებთ, როგორ უნდა დავუთმოთ გზა ფეხით მოსიარულეს ავტომობილით გადაადგილებისთვის. Ამისათვის დაგვჭირდება ზებრა, ფეხით მოსიარულე, ავტომობილი, მარჯვენა ფეხი. Როდესაც ავტომობილით მოძრაობისას შევნიშნავთ, რომ ტროტუარზე სპეციალურ ნიშნის მახლობლად დგას პიროვნება, მარჯვენა ფეხი ნელი მოძრაობით გადაგვაქვს გაზის პედლიდან მუხრიჭის პედალზე, ველოდებით როდის გადაკვეთს ფეხით მოსიარულე გზას და შემდეგ კვლავ ნელი მოძრაობით მარჯვენა ფეხს აბრუნებს გაზის პედალზე და განვაგრძობთ მოძრაობას. Სულ ესაა.